60-მდე განცხადებაა ეხლა დაწერილი. დანარჩენები რეგიონებიდან რეკავენ, ჩამოვლენ და ისინი წერენ განცხადებას. თუ მაია მიმინაშვილთან აქვს პოზიციათა შეუთავსებლობა დიმიტრი შაშკინს, ეს ცალსახად ნიშნავს იმას, რომ ჩვენთანაც აქვს პოზიციათა შეუთავსებლობა. ასე რომ ჩვენი გადაწყვეტილება სამსახურის დატოვების შესახებ, მე მგონი თქვენთვის გასაგები უნდა იყოს. იგივე კითხვა მე გუშინ გავუსვი ბატონ ნინის, ბატონ დიმიტრი შაშკინს, რომელმაც სრული თავდაჯერებულობით მიპასუხა, რომ არაფერი არ ემუქრება ეროვნულ გამოცდებს, ყველაფერი კარგად ჩატარდება და იმდენად თავდაჯერებული იყო ბატონი დიმიტრი, რომ მე შემექნა ესეთი წარმოდგენა, რომ მას ჰყავს შემცველი გუნდი, რომელიც ჩაგვანაცვლებს ჩვენ და გააკეთებს ამ საქმეს. ეხლა მე ვერ გეტყვით ვინ არის ეს ხალხი და ძნელად წარმომიდგენია თვითონ მაია მიმინაშვილის შეცვლა. მაია მიმინაშვილის როგორც სპეციალისტის მომზადებაზე დახარჯულია უზარმაზარი თანხები. ესეთი გაუგებრობები ხდებოდა გამოცდების ეროვნულ ცენტრს, ადმინისტრაციას, განათლების სამინისტროს და ასე შემდეგ. აი ქალბატონი მაია ყოველთვის იყო ჩვენი ფარი, ერთ სიტყვით, აი ამ სიტუაციების დროს და დღეს მე ვხედავ, რომ აი ამ ფარის უქონლობის შემთხვევაში ჩვენ შეიძლება მოგვიხდეს იმგვარი გადაწყვეტილებების მიღება და იმგვარი რაღაცეების გაკეთება, რისი გაკეთების მორალური, ზნეობრივი, პროფესიული და ასე შემდეგ უფლება არა გვაქვს და ვერ ვაძლევთ ჩვენ თავს. ზოგადად.